Memida, ჩემი რობერტი. რობერტი შვილი ვი ვალენძელო. რობერტი ვალენძელო. ბასკაცი, კაცი, პატრიცი, კაცი. სუმარ მოყარე, მეგობრების მოყარე. ვერ შეამომგები, გაჭირებაში და ხილში და ჩვენ როგორც კურდი მატხინძელი არ მინდა, ნუ აი ნუ ნუ მე მატყუე, მე ვარ კურდი კბეთ მითხარი, კურდი ვარ თუ არა, აი ხილში მე არაფერი არ მაინტერესებს. ნერვის ნუ მე კურდი ვარ თუ არა, შენ ხარ. ხარ. ისე დაშ ხარ. ის შვილები რა შვილები. მიყად მინდა იბარს დიაფორ. მე იბრად მინდა იბარ. მეორე ჯიგით. მეორე. ჩაო. Robert, I'm going to go to the house.